წლების განმავლობაში მხოლოდ პარტიულ პოლიტიკამდე დაიყვანება დისკუსია. Მათ შორის მედიაში და საზოგადოებაში ქოცი, ნაცი ტერმინებს ხშირად იყენებენ მათ შორის მედიაშიც და იმის იქით საზოგადოება თვით ამ პარტიების მომხრეების შინაარსიც აღარ ჩანს საერთოდ. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობ, აი აბსოლუტურად გულწრფელად ვამბობ, ტელევიზიით ხშირად მიმართავ არამარტო ხელისუფლების წარმომადგენლებს, ეს ჩვენ მოვალეობაც არის. არამედ მათ მომხრეებს, გულწრფელ საზოგადოებიდან მოვიდნენ აქ ვისაუბროთ, აქ ვიკამათოთ, განვიხილოთ თემები რთულ მდგომარეობაში ეს ქვეყანა და კიდევ უფრო მეტ დაპირისპირება გვასუსტებს საერთო მტრის წინააღმდეგ. როგორ შეიძლება ეს გულწრფელობა ნდობაში გადავზარდოთ? ერთმანეთის რომ შეურაცხყოფა მუქარა გაქრობის განათქურების ერთმანეთთან ცხოვრების შეუძლებლობის არ დომინირებდეს საზოგადოებრივ დისკურსში და შევცვალოთ. სხვაგვარად უბრალოდ ვერ გადავრჩებით. როგორც ჩანს დღეს რთული კითხვების დღე გაქვთ ბატონაგი. თქვენ ამის გამო გიწვიეთ. ხო, მე არა მაქვს ამაზე სამზარეული პასუხი, მაგრამ შევეცდები კითხრათ, ჯერ დავიწყებ მედიიდან. მე არ მგონია რომ ქვეყანა არის თბილისი, კიდევ უფრო არ მგონია რომ პოლიტიკური პარტიები, ანუ მე მათ დავარქმევდი პოლიტიკურ ჯგუფებს და არა პოლიტიკურ პარტიებს, არის ქვეყანა. და არ მგონია რომ ისინი ვინც მიიწერეს თავის თავზე გნებავთ გარკვეული სახელები, რასაც ისინი ხშირად ამბობენ რომ ისინი არიან პოლიტიკური მოღვაწეები. მე ერთჯერ დავწერე უკვე რომ ილია ჭავჭავაძე ვიცი მოღვაწე და ისე ჩვენ საქმიანობთ, ხო? რაღაცა დიდი პოლიტიკური მოღვაწეები მე ბოლო ბოდიშს ვიხდი 30 წლის განმავლობაში არ მინახავს. ანუ იმას რასაც ვამბობთ, იმისი შესატყვისი არის თუ არა ეს ადამიანი ან ეს ჯგუფი და ჩემთვის მედია არის ის მედიატორი, რომელმაც ზუსტად უნდა მითხრას. ეს ტიპი რო თავის თავს მოღვაწეს ეძახის. მოღვაწე კი არა, ჩვეულებრივი პრაგმატული ტიპის ობივატელია, რომელიც თავისი კეთილდღეობისთვის ზრუნავს და მომიტანოს ის ფაქტები, რასაც ის აკეთებს. და ამისათვის სულ არ მჭირდება რომ მე მივიდე ვინმესთან და ასე ვთქვათ, ვინმეზე შევაგროვო ესეთი დოსიე, არ არის შორს წასასვლელი, წავალ მაგალითად 100 კილომეტრით თბილისიდან და ვნახავ კონკრეტულად იქ სადაც თვითმართველობა გვაქვს, იქ რასაც წარმოადგენს ადგილობრივი ხელისუფლება, ვნახავ იქ რას აკეთებს ეს ადამიანი და მის გარშემო მის მეზობლად ვინც არიან, იმათ რა უჭირთ, რა ულხით, ხო? ასეთ შემთხვევაში მე უბრალოდ მეცოდინება, მე ვიქნები ის მედიატორი, რომელიც ილაპარაკებს ამ ქვეყნის შესახებ. იმიტომ რომ ვიმეორებ საქართველო ბევრად უფრო მეტია და დიდია და მრავალფეროვანი, ვიდრე თბილისში, ასე ვთქვათ, ჯგუფებად გამაგრებული ეს პოლიტიკური ჯგუფები თავიანთი გულმხულვარე ხარდამჭერებით. მე მგონია რომ მედიამ დაკარგა ეს ფუნქცია. თქვენ მიმართულებით კი არა, მაგრამ ზოგადად ვამბობ, იმიტომ რომ მედიაც მოექცა ამ ელიტური ბრჭყალებში, ელიტური გავლენის შესახებ და მას გონია რომ თუ ილაპარაკებს ამაზე, ის აშუქებს ქვეყანას, არა? ეს აშუქებს ძალიან მცირე ჯგუფს. როდესაც ლაპარაკი იმაზე Facebook-ზე ჩვენ გვყავს თანამოაზრეები, თუ კარგად დაითვლით, Facebook-ის თანამოაზრეობა არის 5000 კაციანი ჯგუფის აუკეთესო შემთხვევაში, ხო? 5000 კაცი არაფერი არ არის, 1%-იცა კი არ არის არჩევნებზე. ხოლო რა შეეხება იმას, რომ მე მქონდეს მეორესთან კავშირი, ასეთ შემთხვევაში მე მჭირდება ხმის გაგონება გარედან. და ეს ხმის გაგონება გარედან უნდა მოდიოდეს მედიისაგან. ეხლა რა შეეხება იმას, რომ სად ვნახოთ ეს საერთო გადაკვეთის წერტილები? მე მგონი ეს საერთო გადაკვეთის წერტილები არის ძალიან მარტივი თემები. ჩემ მგონილი არ არის ჩერჩილი აუს ამას. სამართალი, იმედი, საქმე, ეს რა ქვია, რასაც მე ვაკეთებ, ხო? ძალიან მარტივ ცნებებში გამოიხატება ეს ყველაფერი და თუ ახლა საქმეს რასაც მპირდები, იმას არაკეთებ. თუ ახლა რასაც იმედს მაძლევ, მე ეს იმედი გაცრუებულია. თუ აქამდე ველაპარაკებოდი იმაზე, რომ ჩვენ საერთოდ მივდიოდით და არ შეიძლება ერთდროულად აღნიშნავდე შინდისის, მებრძოლების გმირობას და მეორე წუთას ვლაპარაკობდე იმაზე, რომ თუნდაც რუსეთი რაღაცას აკეთებს ისეთს, რომელიც ანგარიშგასაწევია.
მე ერთი ძალიან გახარებული ვარ ამით, რომ ჯერჯერობით ოფიციალურად პარლამენტში არ არის არჩეული ერთუნიშნულოვნად გაცხადებული პრორუსული პოლიტიკური ჯგუფები, მაგრამ რა ვიცი, აბა ახლა 24-ში რა იქნება, მე ვერ გეტყვით ამის შესახებ. კორექტირებას არ ვეცდები თქვენსაც, როგორც პოლიტიკის შედარებით უკეთესად ცოდნემ, ბოლო არჩევნებში არჩეული იქნა, ბარიერი გადალახა ასეთმა პარტიამ, როგორც მოგეხსენებათ, კალბატონი ინაშვილის თავმჯდომარეობით, უბრალოდ იქ პიროვნულად ისინი არ არიან წარმოდგენილი, სხვები არიან პიროვნულად, თუმცა ასეთმა პარტიამაც მოიპოვა მხარდაჭერა. კი, მაგრამ მათი რაოდენობა ძალიან ცირია. ცირი არის, კი, თუმცა თავად სახელისუფლებო უმრავლესობაში მოხდა ადიდასალური ვექტორი, რომელიც საქართველოს შემთხვევაში უბრალოდ ავტომატურად. აი, ეგ ძალიან სერიოზული პრობლემაა და განსაკუთრებით იმის კვალობაზე, რომ 4-ეული მერე 9 ძმათ იქცა და ასე შემდეგ. პარლამენტში მესამე დიდ ფრაქცია ჩამოყალიბდა. მადლობა, ქალბატონო.